საქართველოს მასშტაბით სასკოლო ინფრასტრუქტურის აღდგენა და ამ პროცესში მაჟორიტარი დეპუტატების ჩართულობა საკითხი საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის პირველმა მოადგილემ მაჟორიტარ დეპუტატებთან შეხვედრისას განიხილა. თამარ სანიკიძის განცხადებით საქართველოს განათლების და მეცნიერების სამინისტრომ სკოლების მშენებლობასა და რეაბილიტაციაზე სოლიდური დაფინანსება გამოყო. Ministros აქვს გამოყოფილი ბიუჯეტი, რომელიც უნდა დაიხარჯოს სკოლების ინფრასტრუქტურის აღდგენაზე. Და სწორედ ამ სამუშაოების დასაგეგმად, რაც მთელი წლის განმავლობაში უნდა ჩატარდეს, ძალიან გვჭირდება მაჟორიტარების ჩართულობა. Გვაქვს რაღაც გეგმა, მოსაზრება, რომელიც გვინდა გაუზიაროთ და გვაქვს ძალიან ბევრი მასალა მომზადებული, რომელსაც გავაცნობთ და გაუზიარებთ ჩვენს მაჟორიტარებს. Ძალიან ბევრი სკოლა დაიწყო აშენება და მთლიანად რეაბილიტაცია ვერ მოხერხდა. Ძალიან აქ არის მაღალმთიანი სოფლები. Არის ძალიან რელიეფი, ძალიან რთულია. Ამიტომ ამას ყველაფერს სჭირდება ძალიან დიდი ყურადღება.